ჯვარს და ასე შემდეგ. იმ საზოგადოების პრეზიდიუმმა, რომელსაც მე წარმოვადგენ, ჩვენ სრულად ვარკვავით ამ კონსტიტუციის პროექტი. ერთხმად, იქ ერთი სიტყვა შეიცვალა თუ მეორე სიტყვა შეიცვალა, ჩვენც კაცები ვართ და ჩვენც გვაქვს ქართველობა და თავმოყვარეობა. არავიზე ნაკლებად არ მიგვაჩნია ჩვენი პატრიოტული გრძნობა და მე ხმამაღლა ვაცხადებ, ის რაც ჩვენ გამოვიტანეთ და რაც ვარყავით, ის იყო ჩვენი სრული ჭეშმარიტება, ჩვენი დამოკიდებულება ამ კონსტიტუციის მიმართ. ამიტომ არ არის დღეს იმის დრო დაუპირისპირდეთ ერთმანეთს, ვინ როდის დაასწრო, ვინ როდის თქვა, ვინ სად მიდის, ვინ სად მოდის. მე არავინ არ მკითხავს, როგორც ამას ჟარგონით ქალაქში ადრე ამბობდნენ ბარიათი შაურია, მაგრამ მე ერთი რამე ვიცი. თქვენთან ერთად მეც პასუხისმგებელი ვარ იმ მოშიმშილე ბავშვების, რომლებიც ცხედან და საერთოდ არავინ არ თქვას ღმერთმა ნუ ქნას. მე კომუნისტი კაცი ვარ, მაგრამ პატრიარქის დაკიდებული ჯვრით დავდივარ. მე ქრისტიანი ვარ და მინდა თქვა.